მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. Taros arhis stumrebo, taros arhis gamomtserebo. Tkveni mqopebi taros arxze, romelzedas mimdinareobs taros saįaro gašla, azet temaze. Dghevandeli dghe da misi urtiertoba tkventan nakhotaba. Rogor khedavs oshozen taro, tkventan mis urtiertobas dghevandel dghes da ra ikneba dghevandel dghes, ra moxteba. Misi nabijebi ikneba, shekhvedra ikneba. Dașoreba იქნება cu რა იქნება და შევხედოთ დღევანდელი დღე და მისი ნაბიჯები. Თქვენ წინაშეა ოშო ძენტარო და შესაბამისად ოშო ძენტაროსთან გაიგებთ ამ ინფორმაციას. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენი ყოფილი ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ვისაც აინტერესებს ეს თემა. Დღის ინფორმაცია, მისი ნაბიჯები. Შერიგება მისგან, ურთიერთობის გაგრძელება, ურთიერთობის აღდგენა, ნახოთ აბა. Როგორ ხედავს ამ ურთიერთობას დღეს ოშო ძენტარო? Როგორ ხედავს აბა, ნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ორივეს? Როგორ ხედავთ? Oh, acțiuns, რაღაც თქვენი ნერვიულობა, თქვენი განცდები ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, ნახეთ თქვენი ფიქრები. Ძალიან დაფიქრებული ხართ, ემოციურად სევდაში ხართ, ფიქრობთ, ამჯობინებთ რომ საზოგადოებასთან არ იყოთ ახლოს, იმიტომ რომ ამის ნერვები არ გაქვთ და გაქვთ მოკლედ თქვენი საფიქრალი. Აი ნახეთ, თითქოს რაღაც კამათი მოგივიდათ, ჩხუბის მაგვარი რაღაცა, ცოტა გართულებული კამათი და ცოტა არ იყოს შიშობთ რომ აი ამ კამათს რამე ისეთი შედეგი არ მოყვეს რომ ამან გამოიწვიოს ამ პიროვნების დაკარგვა. Ai ნახეთ თქვენი გამოფიტვა ჩანს, იმდენად დიდია ემოციები და იმდენად დიდია თქვენი განცდები ამ ურთიერთობასთან და ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. Მოდით შევეკითხოთ აბა, ეს პიროვნება რას ფიქრობს დღეს თქვენზე? Ai დღეს კონკრეტულად დღეს რას ფიქრობს თქვენზე? Ეს პიროვნება ფიქრობს და თავისთავში დარწმუნებულია რომ ის არის მართალი ამ ურთიერთობაში. Და ამავე დროს ფიქრობს თქვენზე. Ქვენზე, იმიტომ რომ მას ახსოვს რაღაცა კარგი მომენტები, კარგი წუთები თქვენთან გატარებული, ხო? თითქოს ამ პიროვნებას უნდა და კიდევაც თქვენთან დაოჯახება, თქვენთან ერთად ყოფნა, თქვენთან ერთად ცხოვრება. Მოდით ნახოთ აბა, მაგრამ რა არის იცით? Კი, უნდა და როგორ არა, მაგრამ იცვლება განწყობები, იცვლება სიტუაციები. Შეიძლება მას ისეთი სიტუაცია შეექმნა ახლა ცხოვრებაში, რამაც აი ყირაზე დააყენა მისი გეგმები, მისი ოცნებები, ხო შეიძლება ესეც? Მოდით ნახოთ მისი ცხოვრება როგორ ხედავს აბა, შევხედოთ მის ცხოვრებას, რა პრობლემა შეიძლება ქონდეს მას, აბა ნახოთ. Რატომ აირია და უშვათ კონკრეტულად აი ამ ბოლო პერიოდში რა მოხდა, რა არის მიზეზი? Რატომ აირია ეს ადამიანი? Მისი პრობლემა ვნახოთ აბა. Მისი ფინანსური პრობლემა გამოჩნდა. Ფინანსური პრობლემა, როგორც ეტყობა, საუბარი გვაქვს მამაკაცზე და ეს ფინანსური პრობლემა პირდაპირ მამაკაცის ნერვებზე ურტყავს, რომ იცოდეთ. Ძალიან მოქმედებს მამაკაცებზე ეს ფინანსური რაღაცა, ესეთი შეტევები, როცა არის მათ ცხოვრებაში და გაუკვევლობები. Ეს ფინანსური პრობლემა იწვევს ამ პიროვნების ცხოვრების შენელებას, რაღაცა დაბკოლებებს, რაღაცა წინააღმდეგობებს. Რაც ქონდა გეგმაში, ის აღარ მოხდა ისე, როგორც ქონდა მას ჩაფიქრებული. Ეს არის ერთგვარი გამოცდილების მიღება მისთვის, ერთგვარი განსაცდელია მისთვის. Და ხარჯავს ძალიან დიდ ენერგიას, აი ამ საკითხთან დაკავშირებით. Მოდით ნახოთ ახლა მისი დამოკიდებულება თქვენთან ურთიერთობასთან მიმართებაში, ნახოთ, შევხედოთ. Თქვენს ურთიერთობასთან მიმართებაში. Ეს თქვენთან ეს ურთიერთობა მას ავსებდა ენერგიით, რაღაც ხალის აძლევდა, ცხოვრების ხალის. Უფრო მეტად იყო ხალისიანი, ან თავის საქმიანობაში, თავის სამსახურში, თავის კარიერაში, უფრო კრეატიულიც იყო. Და როიტყვა მიყვებოდა ესე ცხოვრების დინებას. Მაგრამ შემდეგ რაღაც ცოტა დაიძაბა მისი სიტუაცია. Აი ნახეთ, რაღაც ტვირთი გამოჩნდა მის ცხოვრებაში, ტვირთი, როგორც ასეთი. Ვიღაცის მხრიდან, რაღაცა სიტუაციის მხრიდან, სიტუაციები იცვლება მის ცხოვრებაში
მე ვსაუბრობ მის ცხოვრებაზე, მის კარიერაზე, მის სამსახურზე, მის სამუშაოზე, მის ფინანსურ შემოსავალზე. Რაღაცა პრობლემა. Ეს პრობლემა მას აიძულებს, რომ რაღაც ცხოვრების კურსი შეიცვალოს, ცხოვრების მიმართულება შეიცვალოს. Აბა ვნახოთ, როგორ აისახება მის პირად ცხოვრებაზე, აი ეს ცხოვრების მიმართულება. Ის დაბნეულია, როგორ მოიქცეს, არ იცის, მისთვის კარგი იქნება, მაგრამ ვინ ეტყვის ამას. Მისთვის კარგი იქნება მედიტაციები, ლოცვები, ტაძარში სიარული, რომ სამყაროსთან უფრო ახლოს დადგეს. Საერთოდ მამაკაცები უფრო იშვიათად დადიან ტაძარში, ვიდრე ქალბატონები. Და ამიტომ ვუსურვებ და ვურჩევ მამაკაცებს, რომ იარონ, ეკლესიურები გახდნენ, ან მედიტაციები ჩაატარონ, მედიტაციის ტექნიკას დაეუფლონ. Და ასე შემდეგ, რომ სამყაროსთან იყვნენ ახლოს. Ვნახოთ ახლა ამ პიროვნების ენერგეტიკა მაინტერესებს მე, ამ პიროვნების ენერგეტიკა. Გამოფიტულია ეს პიროვნება რაღაცნაირად, აქ ესე ჩანს. Ნერვულად, ემოციურად გამოფიტული, დაღლილი. Დაღლილი ყველაფრისგან, დაღლილი ცხოვრებისგან, დაღლილი პრობლემებისგან. Აი თავზე აყრია პირდაპირ, როგორც რაღაც არის ეს ირკინის მძიმე ჯართი. Ისე აყრია თავს ამ პიროვნებას ეს პრობლემები, ეს საფიქრალი. Აკეთ ახლა შევეკითხოთ ჩვენ ასეთი რამე. Ურთიერთობის აღდგენა, მისი ნაბიჯები, ხო? Შევეკითხოთ ახლა. Ურთიერთობის აღდგენა. Ურთიერთობის აღდგენა ამ პიროვნების მხრიდან. აბა ვნახოთ. Ამ ეტაპზე საჭიროებს ეს პიროვნება დასვენებას, ცოტა ხანს ადროვე, ცოტა ხანს ნუდაე კონტაქტებით. Ისიც რა არის, შეიძლება ითქვას მისთვის, აი ზარები არის, კი როგორ არის, სიყვარულს არაფერი არ უნდა აფერხებდეს, არაფერი არ უნდა უშლიდეს ხელს, მაგრამ კიდევ გეუბნებით, მამაკაცისთვის ძალიან მძიმეა სატანია, როცა ფინანსურად რაღაცა პრობლემები შეეხებათ ხოლმე, იმიტომ რომ ამ ფინანსებთან არის დაკავშირებული, თუნდაც ის ელემენტარული პატივისცემა, რასაც ითხოვს მაგალითად ქალთან ურთიერთობა. Elementarul pătară să ajungă să zdrom vermiu tâns, calbatons, ho, e sucul problema mama cati. Tâmo cuare mama cati să ubrup thore, utâmo cuare o beuram este cadrebs. Vna hot aba misi nabije bit kvenk en. Să ta xan să drovet și mogevle, ai achet misi zalem zi megan ste pe chans. Mut pine baga moi chinet. Şegit ziliat moi kit hot xomet zalem tipilat, magram pretenzie biarga moi uchadot. Რომ აი რატომ არ მოდიხარ, რატომ არ მნახულობ, რატომ წახვედით შემგან და ასეთი რაღაცები. Კიდევ უფრო ნუ დაუმძიმებთ მას საფიქრალს და ცხოვრებას. Კარგით, ნახოთ აბა შევხედოთ წლევანდელი წლის ბოლო პერიოდს, როგორ ხედავს ამ პიროვნების ცხოვრებაში, აბა ნახოთ. Წლევანდელი წლის ბოლო პერიოდ, ბოლო თვეებში წესით უნდა გამოსწორდეს მისი მდგომარეობა და წესით უნდა აღდგეს თქვენი ურთიერთობა ნორმალურად. Აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. Შევხედოთ აბა, როგორ ხედავს წლის ბოლოს მისი მდგომარეობა. Წლის ბოლოს მისი მდგომარეობა ჩანს ასეთი. Აღწევს ეს ადამიანი თავს ამ პრობლემებს, უფრო გაძლიერებული, უფრო კი არა, ბევრად გაძლიერებულია. Თითქოს სამყარო უდგას მას, იცით რა არის, მოხდება ეს რაღაცა პროცესები, რაღაც განსაცდელს მიიღებს ეს ადამიანი და ამ განსაცდელიდან რაღაცა ისეთ გაკვეთილს და დაფიქრდება ის პიროვნება, რომ ასე კი არა, ასე უნდა გაეკეთებინა, ეს ნაბიჯი კი არა, აი ეს ნაბიჯი, ესე უნდა გადაედგა და ასე შემდეგ. Შემდეგ ესე იგი ვნახოთ აბა წლის ბოლოს როგორ ხედავს თქვენი ურთიერთობის აღდგენას. Თქვენი ურთიერთობის აღდგენას. Აქ ჩანს რაღაცა შენელებულია სიტუაცია, ყველაფერი დამოკიდებულია მის ფინანსურ მდგომარეობაზე. Და ნახოთ მისი ნაბიჯები თქვენკენ, მისი ნაბიჯები თქვენკენ. მისი ნაბიჯები თქვენკენ. მისი ნაბიჯები თქვენკენ გადმოდგმულია, აბა ნახოთ, შევხედოთ მისი ნაბიჯები. Ეს ადამიანი როგორც იქნა, აი თვალებში გამოიხედავს რა, აი ამ რაღაცა პრობლემები, ეს პრობლემები, ეს რაღაცა მძიმე პალასას ეძახიან რუსები, აი რაღაცა მძიმე ენერგეტიკული ველი გადაივლის. გადაივლის და ეს ადამიანი ცოტა გამონთავისუფლდება, მისი ნამდვილი სახე, აი თქვენც დაინახავთ, თქვენც დაინახავთ, რომ უფრო იქნება დამშვიდებული, დაწყნარებული.
Ai, da, cam urta kidevas tkveni shekhvedra. Ai. Tslis bolostvis. Cam urta kidevas tkveni akhlos shekhvedra. Magram ekhla vnakhot osho zen taros rcheva rogoria tkventvis. Rogor unda moiktset tkven am amkhnis manzilze. Rogor. Rogor unda moiktset tkven amkhnis manzilze. Vnakhot რომ შეინარჩუნოთ ეს ადამიანი და ამ პრობლემებმა არ გადაიყოლოს თქვენი ურთიერთობა. Ამას შევხედოთ. Აი თქვენ ინტენსიურად და ინტენსიურად თქვენი ფარველი ანგელოზი დიდგად გვერდით. Ძალიან ეცით რა თქვენი სურვილია, სურვილია რაღაც ასწაული. აა ნახეთ, შეხედეთ თქვენი ენერგიები პირდაპირ, აი თქვენი მიზანი არის რომ ეს ადამიანი დაიბრუნოთ ამ ადამიანთან აღადგინოთ ურთიერთობა, ორივე არგანი არის მისწრაფება. მისწრაფება თქვენი მიზნის მისაღწევად. აა იმდენად რომ თქვენი ანგელოზი გეუბნება თქვენი ფარველი ანგელოზი რომ აი ცოტა შეიკავე თავი, შეიკავე, გაწონასწორდი რა. გაწონასწორდი ცოტა, იმიტომ რომ თქვენ ამძიმებთ ახლა მის ისედაც ამძიმებულ აი ამ ემოციებს, რაც მისი როგორც გითხარით, მისი ცხოვრებისეული პრობლემებით არის გამოწვეული. Შემდეგ ვნახოთ როგორ აი რას გირჩევთ სიმშვიდე შეინარჩუნოთ. შეინარჩუნეთ სიმშვიდე, გაწონასწორებულობა. Ნუ აუწრიალებთ ტელეფონს, ნუ აუწრიალებთ მესენჯერს, SMS-ებით, ხო? დამშვიდდით, დაწყნარდით, ყველაფერი კარგად იქნება. სამყარო თქვენს გარესა, მშვიდობაა და სიკეთეა თქვენკენ. ნახეთ, შეხედეთ. Აბა როგორ უპასუხებს თქვენს ამ სიმშვიდეს, სიწყნარეს? Ra reacția ekneba am pirovnebas am tkven simshvides abaton ai gamodis khazze da tkveni ertat qopna chans ukve tkveni ertat qopna minda gachvenot ai esi gamoiqureba es informatsia shegizlia daskrinot nakhot daskrinot da sheinakhot ai es angelozits tkveni ვენიმ ფარველი ანგელოზი რო გაფრთხილებთ აი რომ შენელდეთ ცოტა მოდუნდით არ გინდათ ასეთ შეტევაზე გადასვლა ნუ შეაწუხებთ ნუ გაიუფასიურებთ თავს იყავით მისთვის ყოველთვის როგორც წაუკითხავი ციგნი რომ ესე ადამიანმა არ მოგიბეზროთ და სხვაზე არ გადაერთოს ამ დროს ხო მოკლედ აი ეს ინფორმაცია შედგა პროგრამა თქვენთვის დასკრინეთ შეინახეთ აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა, ოშოძენ ტაროს გაშლა ბუნების სიაღიდან. ვიმყოფები თბილისში, ზიურის ამ შენიერ დასასვენებელ პარკში და ძალიან ესე ბუნების სიაღში და აი ამ სუფთა ჰაერის ფონზე ძალიან კარგია თქვენთან საუბარი ასეთ თემებზე. ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ დღეს ასეთ თემაზე. Დღის ინფორმაცია, მისი ნაბიჯები, ურთიერთობის აღდგენა, ურთიერთობის განახლება და თქვენი ერთად ყოფნა. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. ეს მოწონება, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ღვთისმფარველობა. Isas mogesurobat taros personalurat gashla shegaxsenit chems telefonis nomers 599577343 vimeorep 599577343 damireket dami mesijet da videos kvemot motsemuli romelimi aplikatsiidan mogdeba chveni gasaobreba videos aris sashualebit ase rom gisurebt bednier dghets da ghtis pavelobas momovas shekhvedramde